არ მინდა ვიცხოვრო იმ ქვეყანაში, სადაც ქალის კვლობას იმით ამართლებენ, რომ ეტყობა ცოლმა გააგიჟა ქმარი და წყობილებიდან გამოიყვანა, თორე ეგ ბიჭი ისეთი სალმიანი და ისეთი მოქეიფე იყო. ტყუილად არ მოკლავდა, ეგეც ხო ადამიანია რა. არ მომწონს ვითარება, მაგრამ არ გავიქცევი საქართველოდან. მოვალ აქციაზე და სახელმწიფოს განმოვითხოვ თავისუფლებას, სამართლიანობას და უსაფრთხოებას. არაფერი არ შეიცვლება იმ შემთხვევაში, თუ თავიდანვე ხელს ჩავიქნევ და მხოლოდ Facebook-ზე კომენტარებით გამოვთქვათ პროტესტს. მოდი აქციაზე და დააფიქსირე შენი აზრი ქალების მიმართ ძალადობაზე. მოდი და აჩვენე ამ ქართველ ვაჟკაცებს, რომ მათი შეხედულება ერთადერთი ჭეშმარიტება არ არის. მოდი და დაანახე, რომ დანაშაული დაუსჯელი არ დარჩება, რადგან ხალხი მოითხოვს დანაშაულზე ადეკვატურ რეაქციას. 25 ნოემბერს პირველ საათზე. მოდი.